მოღვაწეების ჩაბარებას შეუდგნენ საქართველოში არსებულ 14 საგამოცდილო ცენტრში პედაგოგთა პროფესიული უნარჩვევების გამოც დღეს 9 საათზე დაიწყო. Საგამოცდილო ტესტი 95 დავალებისაგან შედგება, მაქსიმალური შეფასება 70, ხოლო გადასალახი ბარიერი 43 ქულაა. Საქართველოში პურის გაიაფებას ელოდებიან პირველი ივლისიდან, რუსეთმა ერთწლიანი აკრძალვის შემდეგ პურზე ემბარგო მოხსნა. Ამასთან მსოფლიო ბაზარზე ხორბალი მნიშვნელოვნად გაიაფდა, ფქვილით მოვაჭრეთ აზრით, ივლისის შუა რიცხვებიდან ფასი კიდევ შემცირდება. Გოგა, მიდი რა გაიქეცი რა და ანონსი სადაც წერია, ის ფურცელი გამომიტანე, ეჩამონათვალი როა, 1, 2. პირველი და მეორე ერო წერია.